იმედია კარგად ჩანს, იმიტომ რომ გაზიარებული ინტერნეტით ვარ. Მოკლედ მიხვდებოდით ალბათ, რომ სოხუმში ვარ. Თან ვცდილობ რომ ქართულად ისე ვისაუბრო, რომ არავინ არ შემამჩნიოს. Ეს არის ცენტრი, ანუ ცენტრისგან ცოტა მოშორებით არის. ცენტრისკენ წავალ ახლა. Ან ამ რა არის ეს? ხო. ტურისტები როგორც ასეთი დიდად არ ჭარბობენ. ხო, რუსები არიან უმეტესად. Имедия ჩანს კარგად. А нарта ცოტა შორს არის. Არა, ახლოს არის პრინციპში. Ну, შეიძლება. Это შეიძლება, მაგრამ майнц ვინმე нацисти არ გამომივარდეს. Ай, მეგრულად საუბარი არ არის პრობლემა. Ту раме. მაგრამ ქართულზე ცოტა რაღაც ისეთი რეაქციები აქვს ხოლმე, რომ იტო. ფერიტები майнц. არა. Ანუ უმეტესად არიან ტურისტები. Ой, რაღაცნაირად მიყურებს ეს კაცი. Кай არა უშავს. ჩანს ხო გელა კარგად? აი, ახალ მასთანაც მოვედით. ახალ შადრევანთან ეს მეც არ მაქვს ნანახი. ხო, ნუ ადრე უფრო მეტნი იყვნენ ტურისტები. ალბათ პანდემიდან გამომდინარე არ არის, ასე ვთქვათ, ისეთი ხალხრალობა, როგორც ადრე. Ну, ხალხრალობაც არ იყო, მაგრამ შედარებით უფრო მეტნი იყვნენ ხოლმე. არა, ხმამაღლა არ საუბრობ. რუსები არიან ერგლივ ტურისტები და ნუ აფხაზებს ვერ ხედავ მაინც და არა მგონია ეხა ვინმე გამოვარდეს. ეს ის არის, მე და შენ რომ საუბრობდით. ჯერჯერობით არავინ არ აწყობს აქ ცირკს და სანახაობას, მაგრამ დაიც იქნებ. მეც მოვესწრო. ხო, არა, ყველა რუსები არიან, უმეტესად ჯერ აფხაზი არ გამინახავს ყოველ შემთხვევაში. ადიახ, გალიდან ვარ მე, მაგრამ ვერ დავასახელებ კონკრეტულად ვინ და როგორ. ხო, ნამდვილად რაღაცა ახალი არის. Ну, მაგის გარდა არის კიდე რაღაცები. პატარა. Это массовые ისეთი რაღაცა შენობები და რაღაცა სილამაზეები არის, თქო ვერ ვიტყვი, მაგრამ არა უშავს. ხო, იქურება, მაგრამ რუსი არა უშავს. А нарта, მე მგონი ცოტა შორსა. მე მგონი ისე შორს წამოვედი, მშობლებსაც მოუწყდი, მაგრამ არა უშავს. Ну, სხვა როგორც ყოველთვის უბამაზესია.
Body shaker, Rusula to Saubro Benra, Mera, Ratuarna is over. Is over Sagar Gargad Rusula, Messrs. Over Cartula, there are problema. They have got a camo artist, Sky Roshos. Es ara es ara es. Me gusta mucho me con el kilogram. Narta aris que ahlos sunda igos esit. Ay que ya caris saco aris. Ай, ну, шурская, это цавал, тмерейс, ура, проблема. Шен из вам, ой, цате, ава. I met how old Resta. I go Argaja, merits. Merit had it had showered. She no one back at the Chamotita. I narta Axenis Memgonic comment Arabshi. Hakitan Kargat Kata with the Rogorme. No more little Amaziaris, Kuchebeha Amazen, I'm to let Shedar a bit. Where we got it, so it's not too bad. I will be all gonna list it, Chris. Ara Sohumi Danara, Arwa, Kalis Rayoni Danar. Magam Dowdy, you are home, I had stressed so it's a mood. Chancro, Nartaris, Gay, and the Chantis. I'll give you no vitalis in it. Ubrado, I give Nacheha. Tamogi, about you, but. Შემდეგში მე მგონი ახლა მომიწევს ისე თბილისში წასვლა. აქედან გამომდინარე ვერ მოახერხებ. Მაგრამ შემდეგში მგონი გაგრიდან უნდა ჩავერთო როგორც წესი. Უი სახელები, კაი, არა უშავს. Კაი, ხა მაიკოთი არა მგონი არ ფლად მიხვდენენ. Თუ მიხვდებიან. არ ვიცი. Ազրի აქვს მე მაინც ვახსენე მე აფესაც ვერ არანაირი პრობლემა არ არის არ მგონია იყოს წესით უი სულ მოსკენი შორს წამოვედი მე მგონი აი ცოტაც წინ წავალ და მე მომიწევს გათიშვა იმიტომ რომ Se mi dat shorts amo vedi da marto motivo. Yes.
მის არ მახსოვს რა რესტორანია, რა წერია, როგორ რესტორანია, ძველია ეს. Ну, აქეთ ხალხია, მგონი აფხაზებიც არიან და ჯობია გავერიდო. ან ხმა არ მოვიღო ჯობია. Маму моди нюанс. Ой-ой-ой. Спасибо, куда богат. Коли чамовшорди халхс, хо. შემიძლია განვაგრძო. Ну, в принципе, უკან ბრუნდები, ეს მხარე განახეთ ისედაც. Хо, цариელია ნამდვილად. Ის ბავშვი კიდე ისაკ. Комец ასე ვერ შედავდივარ, მაგრამ სოხუმის ლაივს რო ხედავ, მეც არ ტოვებ ხოლმე. Ეგ მის მე მგონი სპექტაკლისთვის არის რაღაც, არ ვიცი. ცოტა კი ნამდვილად აი ნახავთ თქვენ თვითონ. Არა, მე მახსოვს, რომ შუა დღესაც იყო ხოლმე, წინა წელსაც. პანდემიიდან გამომდინარე არის შეზღუდვები, ეტყობა, იმიტომ რომ უფრო მეტი ხალხი იყო. მაგ იდეას მეც ვეთანხმები, პიცუნდაში საერთოდ არიყვნენ სხვათა შორის რუსები და მეთქი მეგრელებმა ავიღო თაქაურობა. ეს მე მგონი მე და შენ რო ვსვავდით ხშირად ყავას ბარისტა თუ რა იყო. უი, მომაღლავს საუბრობ. ხო, ეს ბარისტა. ჩავიარე უკვენართასთან. მაგრამ რადგან თავიდან მთხოვეთ და ახლოს ვარ, მივალ ისევ. Русები არიან მაინც და არავშავს. არიყვნენ წინა წელს უფრო მეტი ხალხი არიყვნენ. არიყო უფრო სწორედ ხალხი წინა წელს. ხავი მიცუნდაში. ვისვენებდი უფრო სწორედ ერთი კვირა. ოო. ეგრევე სახეზე. ანუ ჩემი ხმიდან გამომდინარე, მაინც იდენტიფიცირებას მოახდენენ, მგონია, იმიტომ რომ ისეთი ხალხი მიცნობს აქ მაინც, ფიქრობ, მაგრამ ну, რავი, არ არის პრობლემა. აი ეს საყვარელი იყო ნამდვილად. მე მგონი რაღაცა განახლებულია. ამრა ასეთი არ მახსოვს. Ну, აქედან არ ჩანს კარგად. გოგო, ესე რომ არ ვისაუბრო და რაღაცა ისეთია რა.
ხოგესმის მშრალია. Კარგი, გამოვთავ მაშინ ახლა. Კიდევ ერთხელ გადავაბლოთ მაშინ სხვას. Უი. Ჩოპია გამოვთავ. Უკან ვიღაცა ხაზი მოდის და ჩოპია გამოვთავ. Маш გემშვიდობებით და შემდეგ ლაივს მგონი გაგრიდან უნდა ჩავთვალო. Вот, если твой пирог.